ჩვენ პროგრამაში არ გვეწერა ტარიფების განახერვების შესახებ. თუმცა ცალკეულ საუბრებში ამაზე ვსაუბრობდით და მათ რიცხვში მეც. შეიძლება გადაჭარბებულადაც. ვერ მოვახერხე დღემდე, მე აქტიურად ვმონაწილეობ, ძალიან ბევრ დროს უთმობ ამას, რთულია პროცესი, ისე როგორც დენზე, ისევ გაზზე. მე ვფიქრობ, რომ მინიმუმ 10%-ით მოვახერხებთ დაწევას. იქაც და იქაც და მაქსიმუმზე ვერ მოგახერხებ. ნახევარიც ალბათ არ მოხერხდება. ბატონი თემურ გეორხელიძე წერილს წერს ღიას, რომ მას აქვს რაღაც ინფორმაცია, მასთანაც მოვახერხებთ და მისგანაც მივიღებთ და ყველასგანაც, მაგრამ მე უკვე ძალიან ბევრი ვიმუშავე და მე მგონი რომ განახევრება არ მოხერხდება, მაგრამ რაღაც 10%-ით შემცირება მაინც და შეიძლება მეტით. როდიდან უკეთეს შემთხვევაში ახალი წლიდან, ამ წელიწადში ვერც მოვასწრებთ ამას ტექნიკურად გადაწყვეტილებაც რომ მივიღოთ. ახალი წლიდან ან უფრო გვიან, უფრო ადრე ტექნიკურადაც არ მოხერხდება.